ტოკიო 2020-ის ოქროს მედალოსთან ლაშა ბექაურს კომპანია გალფმა 3000 ლიტრი საწვავი საჩუქრად გადასცა. ამასთან ოლიმპიური ჩემპიონი კია ფროსიდ GT-ის 2021 წლის მოდელის მფლობელი გახდა, რომელიც მან კია საქართველოსგან საჩუქრად მიიღო. ლაშასთვის ჩვენ გვაქვს დღეს 3000 ლიტრი GeForce პრემიუმი, რადგან ის ავტომობილი, რომელსაც ის მიიღებს კიასგან არის ბენზინზე, ბესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი და მაღალი ხარისხის ბენზინის საწვავის ტიპი, შევარჩიეთ ლაშასთვის, გადავცემთ ბარათს. კიას ბრენდის ზოგადი პოლიტიკაა, რომ სპორტსმენებს ხელი შეუწყოს და სპორტის განვითარებაზე დიდად ზრუნავს. მსოფლიოს მასშტაბით არის ნადალის პარტნიორი და მოხარული ვარ, რომ გაცნობოთ დღეს, რომ კია საქართველოს ბრენდ ამბასადორი იქნება ჩვენი ოლიმპიური ჩემპიონი. ის ავტომობილი, რომელსაც დღეს მას საჩუქრად გადავცემთ, 1 წლით დაზღვეული იქნება ალდაგში და დარწმუნებული ვარ მშვიდობით ივლის და ბევრი გამარჯვებით. წავიდა ლაშა, წავიდა ლაშა. 2021 წლის 28 ივლის მხრის ტრამვის მიუხედავად, ძიუდოისტმა ლაშა ბექაურმა 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში გერმანელი ედუარდ ტრიპელი დაამარცხა, რამაც საქართველოს ტოკიოს ოლიმპიადაზე პირველი ოქროს მედალი მოუტანა. ფინალამდე ბექაურმა 4 მეტოქე დაამარცხა. აღსანიშნავია, რომ ლაშა ბექაური საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრების წევრთა შორის ყველაზე უმცროსია. მას 26 ივლის 21 წელი შეუსრულდა. ლაშა ბექაური ოლიმპიური ჩემპიონი. დიდი მადლობა მე გადავხადო კიას, ესე დიდი საჩუქრისთვის, ჩემთვის დიდი мотиваცია არის, რა თქმა უნდა. მადლობა ალტაქს დაზღვევისთვის და დიდი მადლობა გალფს საწვავისთვის. ძალიან კარგად გზნობ თავს და ბედნიერად, რომ ამდენი ხალხი გავახარე და გავაბედნიერე და მინდა რომ ქართულ გულშემატკივარს ასე დიდი სიხარული მრავალჯერ მივანიჭო. ამას გარდა კომპანია გალფი ოლიმპიადის ყველა გამარჯვებულს გადასცემს პრიზებს. გალფი გამარჯვებულებისათვის 3000, 2000 და 1000 ლიტრ GeForce-ის უმაღლესი ხარისხის საწვავს გამოყოფს. გარდა ლაშას ოლიმპიური ოქროს მფლობელებს გადასცემს 3000 ლიტრ საწვავს, ვერცხლის მფლობელებს 2000 ლიტრ საწვავს, ხოლო ბრინჯაოს მფლობელებსაც გადავცემთ პრიზს და ეს იქნება 1000 ლიტრი GeForce-ის უმაღლესი ხარისხის საწვავი გალფისგან. ტოკიოს ოლიმპიური თამაშების ჩემპიონს ლაშა ბექაურს საზეიმო დახვედრა მოუწყვეს და დააჯილდოვეს. ჩემპიონს სხვადასხვა კომპანიების წარმომადგენლებმა სოლიდური პრიზები გადასცეს. ამას გარდა ბექაურს გადასცეს ფულადი ჯილდოც. ასევე სპორტის, ტურიზმისა და ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდმა გადასცა მანქანის სანომრე ნიშანი წარწერით ბექაურს.